ბოდიში მინდა მოგიხადო, რომ დაგვაგვიანე ცოტა და უბრალოდ პირველი შემთხვევა მართლა ცხოვრებაში, როცა შენ არ დააგვიანე გადაღება. გასლაპარაკო. ძალიან გამიგვიანე. გული მაგიტო დავშორდით ერთმანეთს, რომ ყველგან ერთი საათ იგვიანებდი. დავიჯერე ხა ჩემს მერე აღარავის და აღარაგვიანებ შენები? ქალებს ზოგადად ეგ აგახასიათებთ დაგვიანება. ხოიცი მიჩეული ვარ. ასე იგი, აქ დაწერილი კითხვებია, მაგრამ შეიძლება ამ კითხვებიდან არ დავსვათ. ხო, დაიწყებ. ძალიან ისუათია და ძალიან მიამაყება, რომ ჩვენ მეგობრები ვართ. ოღონ ესეთი ფსევდო მეგობრები არ ვართ, გარედან კამერები რო ირთვება და მაშინ რომ მეგობრობას იწყებენ და ძალიან გულშემატკივრები ვართ ერთმანეთის. მე მაინც მაინტერესებს ყოველთვის ეხა დაშორების შემდეგ რაღაცა პატარა დაძაბულობა არის ხოლმე, სანამ აი ამ რეჟიმზე გადაეწყობიან წყვილები, ხო? და გარდა იმისა, რომ ვფიქრობ, რომ დროულად დავშორდით, სანამ ურთიერთობა ტოქსიური არ გახდებოდა, იმიტომ რომ როცა ტოქსიური ხდება, იქ უკვე მეგობრობა ვეღარ ყალიბდება. მაინც როგორ ფიქრობ, ეს იდეალური ურთიერთობა? დავაკაკონებ. მაინც უფრო მეტად ვისი დამსახურება ჩვენ ორიდან? შე როგორ ფიქრობ? მე როგორ ფიქრობ? Ну, расაკვირველია ჩვენი ორივეს დამსახურება, მაგრამ ძალიან დიდი როლი და წვლილი მიუძღვის დედა შენს მაგაში, ნიკუშა მანგაზარდა, ნიკუშას расაკვირველია უდიდესი წვლილი მიუძღვის და ჩვენს, იმიტომ რომ თანამედროვე საქართველოში ხა არც გქონია პრინციპში ისეთი უთანხმოება. არა, არა, უბრალოდ შენამ დაალაგდება ხოიც როგორც არის ხომ. პატარა რჩება ჩვენგან არ გამოვა უხერხული, მაგრამ რაღაც პატარა გაიდლაინებიც მაინც მსმენელს და მაყურებელსაც რო უთხრათ, რომ ყველაფერი ხდება ცხოვრებაში, ოჯახები ინგრევა, რაღაცნაირად თანაცხოვრება არ გამოდის, მაგრამ ის რომ ბავშვი იყოს ჯანმრთელი ფსიქიკის, ის რომ ბავშვი სწორ გარემოში გაიზარდოს და ბავშვი კონდეს ზუსტად იდეალური ურთიერთობა როგორც დედასთან, ასევე მამასთან. აი რა არის ამისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი? ანუ რა უნდა ქნას წყობა, რა უნდა გადალახოს ყველაზე მეტად? ხო, დაშორებულ ოჯახში ვიყავ. ხო, ბავშვი არ დაზარალდეს ამ შემთხვევაში? ხო, პირველ რიგში ბავშვი ყველა ვარიანტში ზარალდება. ყველა ვარიანტში ზარალდება. რანაირი კარგი ურთიერთობაც არ უნდა ჩამოყალიბდეს წყობის შორის. მაგრამ აუცილებელია კარგი ურთიერთობა ერთმანეთთან იმისთვის, რომ ნაკლებად დაზარალდეს. ამ შემთხვევაში ბავშვის ფსიქიკაზე ყველა ვარიანტი შეიძლება რაღაც არ უნდა იყოს. იცი რა არის ეს კითხვა? არც წელია და მაგრამ ჯობია იმას, ვიდრე ოჯახში უთანხმოება იყოს და ყოველდღე ჭუბს უყურებს. რომელსაც ყველაზე მეტად გრძნობს ბავშვი და ტოქსიური ურთიერთობა. იცი ამ მეტადის ვარ თქვი. აუ არა, ეს კითხვა. ბარემ გაიღვიძა. კითხვა მოიტანა. იცი რა მაინტერესებს? ხო ჩვენს არწერი და ეხა მიჩნდა ეს აზრი. შენ ნუ ჩემს მერე კიდე ბევრჯერ იყავი, ანუ ორჯერ იყავი, ჯერჯერობით ორჯერ ქორწინებაში. აი ეს კითხვა არ გინდა, ჯობია. არა, სხვებს არ ვეკითხები, მაგრამ მაინც მაინტერესებს ყველაზე სწორი ურთიერთობა ვისთან ქონდა? ანუ ჯანმრთელ ურთიერთობას გულისხმობ, დაშორების შემდეგ ვისთან გაქვს? ყველასთან ჯანმრთელი ურთიერთობა მქონდა. განსაღია. აი ესე იგი შენი დამსახურებაც არის. მინდა ხა ამ თემაზე ვლაპარაკო, იმიტომ რომ შორს წაგვიყავს. კარგი, არ მცემ პასუხი. ერთ შეკითხვას მე დაგისვა, ანუ ბევრჯერ ვითქვამს, რომ ჩვენი დაშორების მიზეზი შენი ეჭვიანობა გახდა. რომელიც რეალურად უსაფუძვლო იყო. ხურათაფხეთია. და ჩემი მხრიდან ყალათი ნამდვილად არ ყოფილა. და მაინტერესებს ეხლაც ისე ფიქრობ თუ არა, რომ ეს ღალატი იყო თუ? ესე იგი, აქედან დავიწყებ, რომ ჩვენ შორის დაშორების მიზეზი ეჭვიანობა კი არ გახდა, ფაქტის წინაშე რო დავდექი, გადაწყვეტილების მიღება გახდა. ეს არ იყო ეჭვიანობა, ეს იყო ზუსტად ფაქტი, რომელიც შე როგორც ამბობ, რომ არ გიღალატია, მე ეს მჯერა, რომ ფიზიკურად შეიძლება არ გიღალატია, მაგრამ ის ფლირტი, რაც დაწყებული იყო და რისი შემთხვევით შემცდეც გავხდი სრულიად, იმიტომ რომ ერთხელ ვიტყვი ამას, რომ ვინმე რო არის ფიქრს, რომ მე შენ ტელეფონს ვჭრიკავდიან რაღაცა შენს პირად სივრცეში ვერეოდი, შენც რომ ესეთ რაღაცები არ მიყვარს, არასოდეს არ მჩვევია, უბრალოდ სერნობით კატერით მეგობრებთან ერთად და მე შემეშინდა კატერზე და გამოვიდა ტელეფონი გამომატანე და ეკრანზე რო დაეწერა მესიჯი თავიდან ბოლომდე და რო წავიკითხე, მე
და დავეჭდით არა მე არ მქონია შემოსული იყო ეს ეკრანიანი ტელეფონი იმის მერე ეგ ბრენდი შენ არ გქონია ტელეფონის იმიტომ რომ ძალიან დიდად ეწერებოდა მესიჯები მეგობრებოდა იმის მერე ეს ბრენდი უგულებელ ხო და მე მჯერა ამის იმიტომ რომ მე ყოველთვის მჯერა შენინათ კომის და მე ვიცი შენ ტყუილები არ გიყვარს და ვიცი რომ არ გიღალატია ფიზიკურად მაგრამ უკვე როდესაც სხვასთან ურთიერთობის სურვილი უჩდება ადამიანს და უკვე სხვასთან უნდა რაღაცა ფლირტი ეს არის უკვე საწინდარი იმისა რომ აქ აღარ აინტერესებს შენთან და ეს იყო რომელიც ხომ არ ფიქრობ რომ ფლირტი შეიძლება ჭირდებოდეს ადამიანს რაღაცისთვის თავის აღმოჩენისთვის ეცი რა არის არა იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩვენ იმდენად ერთი წრე და ერთი სამეგობრო ყავს და ეს ამბავიც უკვე დავიწყებულია და რა თქმა უნდა იმ ადამიანსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და ძალიან მიყვარს ეხლა უკვე მაგრამ იმდენად ეს რაღაცა ერთ სფეროში მოხდა ის არ იყო ჩვენი სამეგობროს წევრი რა თქმა უნდა მაგრამ იმდენად ერთ სფეროში მოხდა რომ რაღაცნაირად ჩემი თავმოყარეობა ისე შეილახა და ჩემი რაღაცნაირად გულიც პირველ რიგში გული და მე თავმოყარეობა რომ იცი რა არის როცა დიდი სიყვარული აქვს ტკივილიც დიდია ხო ხალბატონი ფლირტს მიიჩნევ ღალატის საწესად ახლა აღარ ჩაუღრმავდები იმიტომ რომ აღარ მინდა ამ თემის ამ იმიტომ ეს არ იყო კი შემდეგ კითხვას დავსვამ და თემაში იყო როგორ ფიქრობ წლებმა ქუჩის ბიჭები ძალიან შეცვალა წლებმა ქუჩის ბიჭები ძალიან შეცვალა, ძალიან გაზარდა. გამოცდილება ძალიან დიდი შესძინა. ზოგი აგერ პოლიტიკაში წავიდა, ზოგი სხვადასხვა მიმართულებებში არიან, მაგრამ ყველაზე მეტად ჩემთვის რაც არის სამაგალითო ქუჩის ბიჭების, ახლა მე ქუჩის ბიჭების ადმირო სუბიექტური ვარ, ყველა მიცის და რაც არ უნდა იყოს და ძალიან ბევრ რამეში შეიძლება პირად საკითხებში საუბრისას არ მეთანხმებოდე, მაგრამ ჩემთვის ისეთი გულის მეგობრები და ნაწილები არიან, რომ სულეუბნები ხოლმე, რომ თქვა ყველაფერს კვატიო. მაგრამ აი სამაგალითო რაც არის დღევანდელი გადასახედიდან, ქუჩის ბიჭები 25 წელია თუ მეტი 28 წელია მოდიან ერთად, მოდიხართ ერთად. ამაზე დიდი ერთობა და ამაზე მეტი გვერდში დგომა არ არსებობს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ქუჩის ბიჭებს ძალიან დიდი წინააღმდეგობები შეხვდათ ახლა, მეც ვიცი და ყველა ვიცით ეს, იმიტომ რომ დიდი კონკურენცია იყო, თვით თავის დამკვიდრების ამბავი იყო, გოგოების ძალიან დიდი ტალღა იყო, ბევრი ინტრიგაც იყო, რაც ახლა ჩვეულებრივი მოვლენაა შოუ ბიზნესში და ქუჩის ბიჭები მგონია რომ ამან პირიქით გააძლიერა. მადლობთ. და თან სულ აღიარებენ რომ პირველი ყოველთვის პირველი ძალიან და ეს ამაზე გიჟდები ამის თქმა და ჩემი გადავა ზურას უყვარხარ ძალიან განსაკუთრებულად კი ყველას ეხა მე დაგისვამ კითხოს რა იცი რა არის ძალიან ამაზე რჩეული ყავს და სხვათა შორის მინდა გულწრფელად თქვა რომ პირველი შემთხვევაა როდესაც მე შენი რჩეული მომეწონა ესეთი რაღაცა არ მომხდარა ნუ ფაქტია რომ სწორი ყოფილი ვარ წინა შემთხვევებშიც და ფაქტის ახეზეა მაგრამ ძალიან გულშემატკივრობ იმიტომ რომ რაღაცნაირად ძალიან მომწონს ეს გოგო და ჩემთვის რა არის ხა ყველაზე მნიშვნელოვანი რომ მე შეხედავდა ბედნიერს და როცა ბედნიერი ხარ ეს გვინდა ყველას და რაღაცა ნიკუშასაც ძალიან მომწონს უყვარს და აი ამ კრიტერიუმებით რომ სარგებლობ მე ძალიან მომწონს ეს ამბავი და ძალიან მშვენიერი ეხა მომიყევი მიუხედავად იმისა რომ თქვენ შორის ასაკობრივი სხვაობა არის და რაღაცნაირად ახალი სისხლი გაქვს გადმოსხმული და იმიტომაც ძალიან კარგადაც გამოიყურები რა გეგმები გაქვს რომ ითხრა მა ახალგაზრდავებს პირველში ნუ ძალებს მათებს რასაკვირველია ძალიან კარგი გოგოა კი ნამდვილად და ნუ საუმალო გეგმების რასაკვირველია გვაქვს და მიყვებით დილემას. და აი რაღაცა აი მალე ამბავი შეიძლება იყოს რომ გამორიცხული არაფერი. ექსკლუზივი რო უთხრათ მაყურებელს. გამორიცხული არაფერია, ხო იცი? შეიძლება მაინტერესებს როგორ უდგება ჩვენს ესეთ მეგობრულ დამოკიდებულებას, იმიტომ რომ მე მქონია შემთხვევები შენ გოგოებთან მიმართებაში, როცა რაღაცნაირად ამას ვერ გუობდნენ და ვერ ესმოდათ ადამიანებს, რომ შეიძლება ესე თუ. ხო, სხვათა შორის ნორმალურად, იმიტომ რომ გიცნობს ალბათ რასაკვირველია ხა ვინ არ გიცნობს და
საკმაოდ თანამედროვე გოგოა და კარგად ესმის. ხო და გეპატეჟებით ესე იგი ჩემთან სახლში რომ კარგი ყავაზე. შენ რას გეტყვი შენ სპირატზე? პირად ცხოვრებაზე. აა პირად ცხოვრებაზე ხო მე დიდად საუბარი არ მეყვარს და შენგან განსხვავებით ეგ ვერ გასწავლე ერთადერთი რომ პირად ცხოვრება უნდა იყოს პირად არ უნდა განსაჯაროებას. რა ქვია ცოტა შემოკლებით ლაპარაკობ ხო? ხო, მაგრამ შენი პირადი მაინც უფრო საჯაროა ვიდრე ჩემი და რაღაცნაირად მე ნუ ეს ასიც უნდა იყოს. ვახეცე რა ქვია ბავშვობიდან რა ხო და ნუ მე შენ თხილად და ჭკვიანად. ხო, მაინც ცოტა მაინც გიქცარი. შენ იცი ჩემი პირადი ცხოვრების შესახებ და შენ პირველი იყავი ვინც იცოდი გურცკი მივხვდი რომ ეს სერიოზული ურთიერთობა იყო და შენსავით მე ძალიან ბედნიერი ვარ. აუ გითხარი კიდევაც ყველაფერი და თან ისიც გითხარი რომ ჰოროსკოპით ერთი ხარ. შენ ვერ დაამთხვი. რაღაცნაირად ლომი ვერ გაიმეორე და ო რთულები ხართ ლომები გერცო. ხო და მე ისე ყურო ვიპოვე სამხაროში. სტაბილური, სტაბილური. ისე ყურებს ვამბობ რომ თუ გინდა იყო ბედნიერი ქალი, უნდა ყავდეს ყურო და ამის გამოცდილება მაქვს აგერ ორჯერ. იგი ეს კითხვა ჰოცეილმა გამოგვიგზავნა ხო, როგორც ვიცი. და თუ გამოიცნობ და თუ გასცემთ სწორ პასუხს, დასაჩუქრდები კომპანია ტევინო. ორი ღამით სასწაულს. ვაუ, რა მაგარია. ორ ადამიანზე, ნუ მე და შენ არ ვიქნებით რა საქმე. რა თქმა უნდა. так патижებს ესე იგი სასტუმროში. ტახტში. რა არის ჰოცეილის სლოგანი? აა, ჰოცეილის სლოგანი ვიცი ხა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მითანამშრომლია ჰოცეილთან და დაზოგე ჭკვიანურია, ან დაზოგე ჭკვიანურად ან ერთი ან მეორე. დაზოგე ჭკვიანურია. დაზოგე ჭკვიანურია, კი ბატონო, კი, ვიცი. თქვენ მოიგეთ ჰოცეილის. მადლობა ჩემო გურამიკო. ორ დღიანი საგზური კახეთში. ძალიან დიდი მადლობა. ეს დიდი მადლობა ჰოცეილს, მადლობა ტევინოს და სოციალურ ქსელში, რა თქმა უნდა, თავდებ ფოტოებსაც და იქ გავაცნობ კიდე ადამიანებს, ვინც არ ყოფილა და შენგან ამაქ საჩუქარი. ჩემგან ერთ საჩუქარი ქონდა თავის დროზე. კარგი, ჩემო საყვარელო. ეხლა მე უნდა კითხო შენ. კითხვა უნდა დაგისვა. ჰოცეილზე ბევრი ვისაუბრეთ და ну ძალიან ცნობილი პირველი კომპანია, რომელმაც ეს ევროპული სტილი შემოიღო, როცა შეგიძლია რომ რაღაცნაირად დანაზოგით, დაზოგე ჭკვიანურია, მოხდე სხვადასხვა ობიექტზე, ხო? და თუ გახსოვს, შენ უკვე აღარ ცხოვრობდი საქართველოში, მაგრამ თუ გახსოვს დაახლოებით რომელი წლიდან შეიქმნა ეს კომპანია? ნიკუშა ყავდა, ну, შესაბამისად, იმიტომ რომ შენ უკვე ამერიკაში იყავი. მე როგორც მახსოვს, სხვათაშორისაც ვიცნობ ხა ამას წინათ დავსაჩუქრდი. ჰოცეილის. ჰოცეილის. ამბით მე როგორც მახსოვს 2018 წელს ცოტა უკან და 16 წელს. კიდე ცოტა უკა? კაი, მითხარი და ჩაკი, რა მახსოვს. აბა, ნიკო შეიძლება. 2012-ში 2012-ში კი ბატონო 2012-ში შექმნა 2012 წელს შექმნა ესე იგი ეს კომპანია ჰოცეილისგან შენ გაქვს ასევე კომპანია ტევინოსგან ხაშმში კახეთში და შენ კახეთი ძალიან გიყვარს იმიტომ რომ გაქვს იქ დედის მხრიდან კი ვაზის ჯიშები და ღვინოს მოყავს ხოლმე თუ გამოყავს თუ მოყავს როგორ არის ღვინო ხდი ღვინოს ვაყენებ აყენებ ბოდიში აი სასმელი და სიგარეტი ჩემგან ისე შორსა ტერმინებიც არის. წურა. ყურძეს წურავ, თუმცა ტევინოს ღვინო ეს არის ისეთი გემრიელი, რომ მეც კი გასინჯული მაქვს ჩემო გურამიკო და ჩემს ნოს ვერ შეიძლება, მაგრამ აუცილებლად გასინჯული. შენს და შენს რჩეულს აგეპატიჟებათ, ესე იგი ორი ღამით სასტუმროში და ღვინოსაც დააგემოვნებ და რომანტიულ ბახშამსაც მოაწყ. მადლობ, მადლობ, მადლობ. დიდი მადლობა. ჰოცეილს. ეხლა ძა მაინტერესებს, მოდი რომ შევაჯამოთ დღევანდელი დღე. როგორი კმა ყოფილი ხარ და რამე კითხვა იყო ისეთი, რასაც არ ელოდიან, ცოტა არ გესია მომნა? იცი რა, ძალიან კარგი იყო, დიდი ხანი არ მინახავარ. კი, ნამდვილად. ძალიან გამიხარდა შენი ნახვა, რა საკურველია და ჩვენ ნახა იმდენად ვიცნობთ ერთმანეთს, რომ
უხერხულ კითხვებს არ დაუსვამდით ერთმანეთს და მე მგონი ფანტასტიკურად წავიდა. მე მგონი უხერხული კითხვებიც აღარ არსებობს. ყველაფერი ვიცით ერთმანეთზე და რაღა შეიძლება და უბრალოდ მე შემეცადე რომ რაღაცნაირად მაყურებლისთვის საინტერესო კითხვები მომეტანა შენამდე, რომ მაყურებელს ის რაც აინტერესებს, მე ხო ვიცი რაც აინტერესებს და რაც არა, ეხლა ხშირად რომ სვამ. ჩემთვის ძალიან ესე იგი დადებითად, მე ძალიან დადებითად შევაფასებ და იმედია მაყურებელს მოეწონება. კი და რეზიუმე რო ვთქვათ, ყველაზე კარგად არის ბავშვი მაშინ, გაშორებული მშობლების ბავშვი, როცა დედაც ბედნიერია და მამაც ბედნიერია. და როცა დედაც ბედნიერია და მამაც ბედნიერია, ერთმანეთსაც დედას და მამას აქვს იდეალური ურთიერთობა და რა ვიცი, მადლობა უფალს ყველაფერს. კი ბატონო, გაიხარე გეცნობათ. მართალია.